ქევრადარი პასი. დაერტი გოლი! კარგი გოლი გავიდა. რასაც მოუკარით თვალი და იმედია გამეორებას კიდევ უფრო კარგად გამოჩნდება. კარგად ვერ დავინახეთ, მაგრამ დარტყმის მომენტი, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ გოლი გავიდა და უცებს გადმოვიდა ბათუმის დინამო და გაუტანა თბილისურ გუნდს. ნახოთ. დაწინაურდა დინამო ბათუმი. ნახოთ, გაგნიძემ მოაწოდა აუტი. შეცდომა დაუშვა მე ლუკა გაგნიძემ ალთუნაშვილის პასი. ავარდა ბურთი და ჰაერიდან ძალიან მაგარი გოლი გაიტანა. ხო, ყვასყვაძემ სადა მოგერიება შეეხო ბურთს, მაგრამ მისი ბრალი აქ ნაკლებად არის, რა თქმა უნდა. იდეალურად ახტა. ხო, კარგად აუგდეს ეს გამოდი. დააჯდა მანჯელაძეს, შეცდომები გაგნიძი შეცდომას მე რადინმა სადა გამოსწორება, მაგრამ მოხდა ისე რომ ჯიღაურს და შვენიერე. შესანიშნავად დაარტყა გიული.